ვერ იქნები ბედნიერი ისეთ ურთიერთობაში, რომელი ურთიერთობის ხანგრძლივობაც დამოკიდებულია მხოლოდ იმაზე, თუ რამდენის მოთმენა, ატანა და პატიება შეგიძლია. თუ ადამიანთან კომუნიკაციის დროს და მნიშვნელობა არ აქვს, ეს არის მეგობარი, ნათესავი, შეყვარებული მეუღლე, ყველაფერი დამოკიდებულია შენს გამძლეობაზე, თუ რამდენს მოითმენ, რამდენჯერ შეძლებ რომ აპატიო, თვალი დახუჭო კიდევ ერთი შანსი მისცე, კიდევ ერთხელ იყო ჩუმი, კიდევ ერთხელ მოითმინო. აი თუ ურთიერთობის ხანგრძლივობა და ურთიერთობის, ასე რომ ვთქვათ, რაღაც სილამაზე და იდილია, აი ამაზეა დამოკიდებული, თუ რამდენად ძლიერი იქნება შენი ნერვული სისტემა და სადამდე გაქაჩავ, ასე რომ ვთქვათ, აი ესეთი ურთიერთობა ბედნიერებას ვერ მოგიტანს, პირიქით დაგანგრევს ფსიქოლოგიურად და პიროვნულად, ამიტომ უნდა გადახედო აუცილებლად, როგორი ემოციებით ივსები იმ ურთიერთობებში, რომელიც არის შენს ცხოვრებაში, რადგან არასწორ ადამიანებთან ურთიერთობა ყველაზე მეტად გვანგრევს და აზიანებს ჩვენს სიცოცხლის უნარიანობას.